Levan Patsatsia, 24 წლის, სიმაღლე 198 სანტიმეტრი, წონა 95 კილოგრამი. Კლუბი Olimpik, პოზიცია ფორვარდი. Საყვარელი კლუბი San Antonio Spurs-ი, საყვარელი კალათბურთელი Manu Ginobili. Ай, როგორ მოხდა ბავშვობაში შენი ეს კალათბურთის ჩართვა, ჩაეთი? ცოტა კურიოზულად დავიწყე კალათბურთი. Წონის ჭარბობა მქონდა ბავშვობაში, ცოტა პუტკუნა ბავშვი ვიყავი და თან როგორც ყველა ალბათ მეც მშობლები მაღალი მყავდა და მირჩიეს რომ მოდი იქნებ კალათბურთში რამე გამოგივიდე და 16 წლის ასაკში აღმოჩნდი ესპანეთში თავიდან ვიყავი კანარიეს გუნდში ესეთი კონსულები რო არის აი მაგათ კალა სპორტულ გუნდში ვიყავი კალათბურთის გუნდში და გაგიჭირდა ესე უცხო საქართველოსთან მოხდრა უცხო ქვეყანაში უცხო კლუბში უცხო მოთამაშეებთან კი რთული იყო უბრალოდ იმდენად მიზან დასახულე ვიყავი და იმდენად მინდოდა რომ მიმეღწია რაღაც ჩემი დასახული მიზნისთვის რომ აი ყველაფერი გვერდზე გადავდე შემდეგ უკვე გადავწყვიტე რომ ამერიკა გამოგზელებინა იქ სწავლაც მინდოდა და კალათბურთის მხრივაც ძალიან ძლიერი სკოლები არის. ფიქრობს რომ კალათბურთში წარმატების მისაღწევად იღბალით საჭირო. თავარია სპორტსმენმა საკუთარი შესაძლებლობების სწორად შერჩეულ აუდიტორიასთან წარმოაჩინოს. თუმცა რთული პერიოდი ნებისმიერი კალათბურთელის ცხოვრებაში დგება. გება ცხოვრებაში ისეთი მომენტი რომ რაღაც რაღაც კედელს ეჯახები და რაღაც თვითონ ყველაფერი კარგად არ მიდის და აი ამ დროს ის შენი თავის რწმენა უნდა მოვიდეს რომ რაც შენ გააქვს ბავშვობიდან მოყოლებული რომ აი გადავლახავ მე ამ ბარიერს და გადავაბიჯებ ამ რთულ პერიოდს ჩემ ცხოვრებაში და ეს ისევ შრომით მოდის და ისევ დარბაზში გატარებული რამოდენიმე საათებით მიუხედავად ამისა, ლევან ფაცაციამ თავისი პროფესიონალიზმი მაინც დაამტკიცა და საკუთარი თავი გულშემატკივრებს არაერთი წარმატებული თამაში დაამახსოვრა. ბარსელონაში ვირიცხებოდი და ფინალურ თამაშს რეალის მადრიდს ვეთამაშებოდი და თამაში საუკეთესო მოთამაშის პრიზი თავირე. ყველაზე მეტი ქულა დავაგროვე თამაშიდან 30 გავაკეთე და ბოლო წამები იყო დარჩენილი და მემანდო ბოლო მნიშვნელოვანი ცოლა და ეს გაუმართლე. გასული სეზონი გავატარე სოხუმში, რაღაც გამოვიჩინე თავი და შემდეგ უკვე ოლიმპიაში შემომთავაზა წელს თალი მიზანი არის წლევანდელ სეზონში, რაც აუცილებლად ჩემპიონობას უკავშირდება. ამბობს რომ ჩემპიონობისათვის ბევრი შრომა, ნებისყოფა და ამბიცია საჭირო. დამწყება კალათბურთელებმა მაგალითი პროფესიონალებისგან უნდა აიღონ. თავად კი მისაბაძი მაგალითი ბავშვობაშივე აირჩია. ნაკრების თამაშზე რო ვიყავი რამოდენიმეჯერ მამაჩემს ყავდი საყვარელი და აი ნაცლიშვილი მახსოვს რაღაც ცოტა გამოკვეთილა და ალბათ ნაცლიშვილი იყო ჩემი ფავორიტი მოთამაშე ქართველი აი უკვე მაშინ პატარა რო ვიყავი ყველაზე გამორჩეულად ნაცლიშვილი მას Adrenaline shot.